გამარჯობათ, მე ვარ ლუკა გუგეშაშვილი და უპასუხებ თქვენს შეკითხვებს და კომენტარებს. ციქარა, კვადრატირი 21. გამარჯობა გუგეშ, რომელი გირჩევნია, ახალი ხეთათმანი თუ ახალი ბუცი? ორივე ერთად თუ იქნება უკეთესია. ჩვენი ძმა ვასილი ჩაპატუკა 7 ამბასადორში ჩირიმი რაღირს კითხე. გააძვირეს ეხა. თორე ადრე იაფიღირდა ბევრად. ეგ ის აპა ეს იოსება, მაგრამ ჩილი პროსტა ამორტმა არ იცის, ვერ უხაჩავს. ირაკლი ინასარიძე, თანაგუნდელი, ვისთანაც ყველაზე ახლოს ხარ. დავყო ეხლა ეს გუნდი და ნაკრები თუ როგორ? ხო, გუნჩი ვასილი ჩა, ჩვენი ძმა ღუდუშა და მაისაშვილი და ნაკრებში ჩვენი უცხრელი ძმა ჩაკვიტა. დალშე რაო ხაჩიძე, წერტილი სლუშ. გუგეშ, ის კაცი ნახე თამაშების გაყიდვას რო გაბრალებდა? არა, ვერ დახე, ვერ სად ვერ დახე ჩები. რა მიქნა ტიპა, ხო იცით, რომ მორჩა თამაში? ტიპი მეუნება, რომ ერთხელო გაყიდეო რა და არ მევაქციე ყურადღება. მერე კიდე გაყიდეო, კიდე არ მესამეზე გაყიდე შეისო რა, ხო იცი? ბეღებს ჯორის როა და ჩები, ვაიმე რო გავენთე პროსტა ვერ ვიპოვებო. ბავშვი დატოვა, თვითონ გაიქცა. ჩონი ხიმშიაშვილი, რომელმაც მიიჩნევ შენთვის საუკეთესო შენს კარიერაში, რომელმაც და ფინეთთან პენალი რო ავიღე, მაგარი ერთ-ერთი საუკეთესო ჩემს კარიერაში. საგრით 11 ჩვენი ძმა ესპანეთში გაიქცა, ცოლი მოიყვანა, რა მოატყუა პროსტა არ ვიცი რა, ვიცი როგორ გაყვა ეგოგო. გუგეს ყვაზე ოპერაციას როდის აპირებ? მომენატრე. ყვაზე ოპერაცია დავაპირე, უბრალოდ ვერ განავითარა იმ კუზანოვია, ხო იმის? კუზანომა ვერ განავითარა და მაქსიმუმ ბარგალკას თუ დავდებ და თოთა წავაჭრი, თორე ოპერაცია არ შველის. საგრის ჩემი ძმა, მოგითხები. მარი ვებხვაძე, რა არის შენი ცხოვრების ყველაზე გასაოცარი მიღწევა? რითაც განსაკუთრებულად ამაყობ? რავი, გასაოცარი არაფერი არ არის, ჯერ და მერე ვნახოთ მომავალში რა იქნება. ერთი გამოვარჩევდი ერონულში, რომ გამომიძახეს მაგას ჯერჯერობით. კავთელაძე 14 ეროვნული ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი შენი აზრით? ჩემი აზრით ეროვნული ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი არის 2-2-ს გამოვარჩევდი ჩემებს ბიძინაშვილი ღუდუშაური, ზაკო მახარა. საყვარელი სასმელი არის დისარონო ამარეტო. რაო, სეზონური გრიპი? ვინ არის ეს? რომელ ბრენდის რეკლამაში არ მიიღებდი მონაწილეობას? ბრაზერსში. ნიკა ნამგალაძე, ერთ ჭამაზე 25 ინგლისს გაკაჩავ? ხო, კი. თუ უჭმელი ვარ, 35 შეიძლება. ლობჟანიძე ნიკოლოზი, წარმოშობით სადაური ხარ? წარმოშობით თვალ რაჭველი. საბანაძის რაჭველია, მგონი. აუ, ხოსე პერალესმა გაართულა. უნო პალაბრას ენ ესპანიოლ, ამიგო. კეტალ, ხოსიტო. კობა კობაიძე, დინამოს გაზრდილი ხარ და მის კარში გოლი რომ აღნიშნე არ გაგიტყდა? ო, კობა ჩემი ძმა ხარ, მაგრამ აღზრდილი ვარ, გასაგებია. აღნიშნე 99-ზე შევაგდეთ, რა ისეთი მაგა აღნიშნეს თქვენ გოლები, რომ მე არ უნდა მეუნებოდი მაგას. მე გიგო შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოს და ზოგადად GOAL.GE-ის სპონსორია ტურისტული კომპანია ვოიაჟერი და ჩვენგან ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი მადლობა მათ გვერდში დგომისთვის და მხარდაჭერისთვის. დარსანია მკითხა, დარსანია წერტილი G, შენი საყვარელი სერიალი? ჩემი საყვარელი სერიალი არის ფარული ნება. ლუკ 12. ვინ გაგიწია ყველაზე დიდი დახმარება, რომ ამ სპორტში წარმატებას მიგეხწია? ვინ გამიწია ესეთ დიდი დახმარება, არავის არ გაუწევია სულ. ჩემით მივდივარ, სადამდეს მივედი და რავი, კიდე ჩემით ვივლი ეგრე. ნუგო ცერცვაძე
8 რა რეაქცია ქონდა ნაკრებში გამოძახებისას მომახვედრეთ ვიდეოში მოგახვედრეთ რა რეაქცია მქონდა რავი გამიხარდა პირველ რიგში და მე დიდი პასუხისგებლობა ვიგრძენი რაღაცნაირად ელენიკო ქვედატირე საუკეთესო ფეხბურთელი ნაკრებში საუკეთესო ფეხბურთელი ნაკრებში არის მერაბიჩი გიორგი ჩაკვეტაძე ეხა ცოტა ფეხისტკივილები აქვს მაგრამ გაულის და დაბრუნდება ისე ანის ცნობილი სირაქლემა კაბისა თუ ნაბეღლავი რავი გავსინჯო აჰა დაგი რეკლამე თანახე ჩე მიმენა პიარ მენეჯერი ვარ გეტყვი ხა მოიცა ნაბეღლავი დღეს დავლე დილით ისე შემოატრიალო ეს კაბისა გდუს ნორმოზა 13 თუ ევროტურნირებზე გახვალ პირობა დადე რომ პარაშუტით გადმოხტები ევროტურნირებზე გავედი და პარაშუტით ვერ გადმოხტები სიმაღლის მეშინია ოსკარ ბელ 96 რთულია სპორტული კარიერის და სოციალური ცხოვრების ბალანსი გაჩნია საათ საქართველოში კი რთულია ძალიან იმიტომ რომ არ არის იმდენი ხელშეწყობა რაღაც ამბები ის ეს ისე ვერ ცხოვრობ სპორტსმენი როგორც უნდა ცხოვრობდა ევროპაში ადვილია ბევრად სულხან მაჭარაშვილი 1-2-3 საქართველოში ყველაზე მეტად რომელი ქალაქი მოგწონს გორი მომწონს ლევან ბარაბაძე რო დაიბადე იქ იყავი იმე ვინმე კითხება ჩემ ხო იცი ლევან ბარაბაძე ყურები აქვს დამბო ხო იცი ამის პონჩი გადაიღეს ეგ იმ რეჟისორმა ნახა და გაუჩნდა მე მაგის გადაღების სურვილი იცი რომ ხა ესე ქონდა მოკეცილი ეს ყურები და ბავშვობაში ქაირო უბერავდა ხოლმე ამით უკრავდით ლეიკოთი ესე როარ გაფრენილიო თე მაზმიაშვილი 6 აჰა კბაიდერმენ გორის დილა არის შენი მეორე სახლი გორის ой მე გატყდა გორის დილა სახლი არა გორი შეიძლება გიორგი წყაროზია ვისი დარტყული ბურთი გინდა რომ აიღო ყველაზე მეტად რა თავარი ავიღო და ვისი იქნება რა მნიშვნელობა აქვს არანაირი გიორგი კობაიძე გუგეს ეხლა ამას წავიკითხე როგორც უწერე გუგეშ შეს რომელ თამას გამოარჩევდი წელს მე გამოარჩევდი ჩეს ჩეს იმის თამას რაღია ის და აი ლოკომოტივთან 0-0 ვითამაშეთ მად მაგრა ვითამაშეთ ძალიან და მაგას გამოვარჩევდი ანა ან გორის ვაშლი თუ კატლეტი კატლეტი ოთარბულია გორის დიდა თუ გორის ხამი რა ვიცი ამას ვერ გავცემ პასუხს 64 სიცილიკი აქვს, მაგრამ აი ეს იუმორი ცოტა გვიჭირს ოთარიკო. აი საგრისა ვთქვით უკვე მარი ვებხვაძე. დედა რომ ხელა დაუწერია მას. შენ გაქვს შესაძლებლობა 70 საცხოვრება წახვიდე რომელიმე ქვეყანაში, რომელიმე ქვეყანას აირჩევი და რატო? საქართველოს, თბილისის მეტი არსად ყველაზე კარგად აგწნობ თავს. ბადუკა წენგუაშვილი პენალის დარტყმის დროს დამტკლოს აბნებ თუ დასცინ. ორივე ფინეც აუღე ეგრე ველაპარაკებოდი და მეთქი დედას ფიცა ვარ აქეთ და არტყავდა რაღაცა დამიჯერა და კი აუღე მე. კოტე ზირკველიშვილი ხე დარგული გაქვს ხეც მაგ დარგული სახლი არ მაგას შედებული და კიდე რა არის ხო ბავშვი არ მაქვს ხო და ყარაბახის მიხედვით თუ ავიღებთ მაქედა დაწერდი ნინი ხარშილაძე რომელია შენ საუკეთესო სამფეხბურთელი ეროვნული ნაკრებიდან ეროვნული ნაკრებიდან არის სამი ფეხბურთელი ოქრი ჩაკვეტა და კვარა 6-3 პაკო თოდაძე საუკეთესო ქართველი მეკარე ბოლო 10 წელში ლორიას გამოვარჩევდი ბოლო 10 წელში ჩიტაია მარიამი
there is very good atmosphere თქმის შემდეგ ინგლისური თუ ისწავლე. Ხო, ეგ დაწერილი მქონდა ვაფშე და მათხო ვერ წერეგრე ფლები და ფხ არის და მაგიტო ვიბაზრე ეგრე რა. Უცბად ვეღარ იმას ვქენ. Მართლა ვერ გაიგეს, ხო ის კი არ გადაობ რა თქვიო და მე რა მეტავადე ტიტრები. გუგა მუმლაძე რა, წოხარ ესეთი სერიოზული. ო, არ ვიცი. აი ჯეოთიმს კითხე და გეტყვის. იკამ სახურ. კითხე. ჩანომ ძალიან დაკ ტანჯა მინიზე. არა, რა დამტანჯა ისეთი ის ყობა ხამ ყავდა პასარავის არაზრებდა, რა ქვია, ოთარა. აი სამტრედია რო გააგდო ეგ. ოთარა ასათა ყავდა სამტრედიდან კიდე. ოდა იქითკენ ისენ იგროკები იყვნენ. რა ვიღებ რევანშს მე. შენი ფავორიტი მწვნელი. ჩემ ფავორიტი მწვნელი არის ცხოვრი კარიერიდან რაფა ავილესი, იმაში იყო გრანადაში და აქედან ცესინიო, გია ცეცაძე. კაი ბიჭობა თუ ტორტი? ტორტი თო, კაი ბიჭი ზე დაცვარცე. გიორგი თევზაძე, გორის კადრეტი თუ აჭარული ხაჭაპური? მე გორს ვერ ვღალატებ, კადრეტი გორის. დათო ფალიანი, ბოლო წამების პენის მოგერიება თუ ქორი კუთხურიდან? რა, ორივე კაია და მაინც პენლის მოგერიებას ავირჩა. არა, ეკო ცინცაძე, როგორ ფიქრობ, გიჟი ხარ? უფ, კი, ეგ მაქ სიცოცხლე. არა, ეგრე ჩანს ხარ ძალიან გიჟი ვარ? ხო, არა, არ ვიჩნევ ხოლმე, მაგრამ მაინც ჩანს ჩემბრალი. ირაკლი აზაროს ქრაშავ გუგე შემომეშველები? ყავს ესე ახლა ნანახი? აი რომ ნახავ შეიძლება რა ვიცი გაგიქრეს ეგ. დაკრაჟვა. ქვედატირე თვაური, ლუკა უკანასკნელად გეკითხებ, გიყვარ თუ კიდი ვარ? მიყვარ ხარ. მორჩალო 40-ში უცბად გავიდა ჩემი. მადლობა, სულ ეს იყო უფრო მეტი ვიდეოსთვის. გამოიწერეთ GOAL.GE YouTube-ში.